ერთიანი სქემა ქალაქში სატრანსპორტო არ არსებობს. ანუ თავისი გეგმა და თავისი სქემა აქვს მიკროავტობუსების კომპანიას, რომელიც ორიენტირებულია კომერციულ მოგებაზე და რა თქმა უნდა ისინი სწორედ იმ მარშრუტებს ირჩევენ, სადაც მგზავრთნაკადი არის მაღალი. ასევე ანალოგიური სტრატეგია აქვს თბილისის სატრანსპორტო კომპანიას, ანუ ავტობუსების ხაზები ძირითადად განთავსებულია იქ, სადაც მაღალია მგზავრთნაკადი. დაახლოებით 5 წლის წინ 800-მდე ავტობუსი იყო თბილისში ექსპლუატაციაში და დღეს ეს ციფრი არის შემცირებული 520-მდე. სატრანსპორტო კომპანია არის იძულებული მოახდინოს ბჭალებში ოპტიმიზაცია და გარკვეული უბნები დატოვოს საზოგადოებრივი ტრანსპორტის გარეშე. არსებობს უბნები, სადაც ფაქტიურად საერთოდ არ გადაადგილდება საზოგადოებრივი ტრანსპორტი. ანუ პრობლემა გვაქვს დაგეგმარების, პრობლემა გვაქვს არასწორი პოლიტიკის და ასე ვთქვათ სტრატეგიის, იმიტომ რომ ნორმალურ განვითარებულ ქალაქებში სხვადასხვა სახეობის სატრანსპორტო საშუალები უნდა იყოს სინქრონიზირებული ერთმანეთთან და ისინი ერთმანეთს არ უნდა კვეთდნენ.